გამარჯობა. პირველ რიგში იმას გეტყვით, რომ Telegram-ზე შეგიძლიათ გამომიწეროთ ახალი არხი მაქვს და იქ შეგიძლიათ რომ მომწეროთ რაღაცები და განვიხილოთ, რას ვუყუროთ და რა დავარეაქტოთ. ოკეი. შემდეგ შეგიძლიათ ვიდეო დაალაიქოთ ან დამასაბსქრაიბოთ. ან ერთი ან მეორე. ან შეგიძლიათ ორივე რო ქნათ, ძალიან კეთილები უნდა იყოს და ძალიან კარგები უნდა იყოს. ორივე რო ქნათ. ხო, დღეს რაზე ვისაუბრებთ? დიდი ხანი არ ვისაუბრია ჰოლივუდის სიახლეებზე, უბრალოდ ვაგროვებდი ამ სიახლეებს და რატომ აქ ბექგრაუნდზე გახსნილი რატომ აქვს ბექგრაუნდზე გახსნილი აი ეს ვოგი? ეხლა გეტყვით. ჩვენი სელენაი გომესი გათხოვდა ჩვენი ბავშვობის კუმირი ვარსკვლავი და ასე შემდეგ გათხოვდა და გაყვა ცოლად ბენი ბლანკოს. მე მანამდეც გითხარით ვინ არის ბენი ბლანკო და რას წარმოადგენს. ვიდეო მიდევს YouTube-ზე შეგიძლიათ ნახოთ მის შესახებ. რაც შეეხება სელინას და ბენის ქორწილს, იყო იდუმალი. მობილურები ჩამოართვეს სტუმრებს და სტუმრების სიაში იყო თითქმის ყველა ჰოლივუდ ვარსკვლავი, მსახიობი, მომღერალი, ძალიან ცნობილები, მაგრამ სიაში არ იყო ის გოგო, რომელმაც სელინას გადაუნერგა თირკმელი. არ მოგესმათ. მისი საუკეთესო, საუკეთესო თუ არა მეგობარი იყო, რომელმაც თირკმელი გადაუნერგა, ეგ არ იყო დაბადებული სელინას ქორწილზე. საინტერესო ფაქტია. რაც შეეხება დიზაინს, სიმბოლური ყვავილები, რომლებიც რაღაც სასიყვარულო მთელ ამბებს წარმოადგენს, რაღაცას მოგვითხრობს. ასევე ფოტოსესია ამ ძველ სტილში ჯასტინ ბიბერსაც და ჰეილი ბიბერსაც ჰქონდათ, ხო და ამათმაც იგივე გაიმეორეს. ნუ რა ვიცი, ახლა ბევრი აკეთებს ესე, ხო? აქ მგონი ბენი ფეხში შველია. რავი, დავათვალიეროთ ერთად. ეს სურათი ძალიან მომწონს, ბუნებრივია. ფეხშველები ყოფილან კი. კლასიკური გოგონა ყავს, ძალიან ლამაზი, ძალიან ლამაზი. პუტკუნაც ხო ლამაზი იყო და სუსტი ძალიან მოხდა სისუსტე. კარგი. ეხლა კიდევ ერთი ინფორმაცია. მოგეთ, მობილურები ხო ჩამოართვეს. ტეილორ სვიფტი იყო ქორწილზე და მათი ტორტი იყო ძალიან უბრალო. რაღაც პატარა ტორტი ჰქონდათ სიმბოლური და ქორწილიც იყო როგორც ნახე სიმბოლური. ეხლა დავსერჩავ და გაჩვენებთ სად ჩატარდა, როგორ გარემოში ჩატარდა ქორწილი. აბა თუ ამოაგდებს. აი ამ შენობაში ჩატარდა გადახურულში, ლოკაციას წარმოიდგინეთ TMZ-ის ჟურნალისტები, TMZ არის ეს და ვერაფრით ვერ გადაიღეს ჩუმად სურათები. ეგენი რო ვერ გადაიღებენ, ესე იგი რაღაც აშკარად ფარული ხდება. ვერ პოულო. ვერტფრენები და დრონებით იღებენ. საქმე გამოელიათ, როგორც ჩვენის ვერ ვიტყოდი მაგას, უბრალოდ ჩვენ გვაინტერესებს მათი ქორწილი, რადგან დიდხანს ველოდებოდით სელინას გაბედნიერებას და მივიღეთ კიდეც ძალიან საყვარლები არიან. Day for Vidi. შემდეგი თემა არის დევიდი, რომელზეც წინა ვიდეოებში ვისაუბრე, Day for Vidi თუ რაღაცა რო ქვია. მოკლედ, მაგის მანქანაში ხო იპოვეს ცხედარი 13 წლის ბავშვის. რომელიც იყო თან ასევე ორსულად. ეხლა პოლიციამ განაცხადა, რომ ამ ბავშვის სხეულში არის აღმოჩენილი ნარკოტიკი და შესაძლოა, რომ ეს ზედოზირებით მომხდარიყო, ანუ ზედმეტი დოზა მიეღო ნარკოტიკის, ის გარდაცვლილი იყო და მერე ეს ამდგარიყო და ვაიმე რა აქვნა და მოდი მანქანაში ხო არ ჩავდო. და შესაძლოა, რომ საერთოდ არაფერი არ შეეფარდოს ამ ბიჭს. დეივიდს. ანუ როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ესეთი რაღაც ადამიანმა გააკეთოს და არაფერი არ შეეფარდოს? კაი, დამალვა ალბათ, დამალვა და რაღაც 3-4 წელი, ხო? მაგრამ არ ვიცი, დამარინადება ბარემ. შემდეგ თემა გვაქვს კეინ ვესტის ფილმი, რომელიც გამოვიდა, დოკუმენტური ფილმი მის შესახებ. In the name of who, თუ როგორ ითარგმნება?
არ ვიცი, ფეხებზე კიდე მოგეთ ფილმი გამოვიდა მის დოკუმენტური, სადაც აქვს პანიკური შეტევა. Wait. No one from the family has taken any responsibility for my hospital visit, but if we want to go online, that's 50% of what people say at least. Or maybe am I lying? It doesn't matter. Am I lying? They do now! They do now! They do now! I haven't finished the sentence. It does matter! It matters to us and you. It doesn't matter what the internet says. It matters what we think. Yay. So what do you think? Did you have an effect on my mental health? Yes, I'm saying yes. And I love you. I love you. I don't want you to be not perfect. I love you. იცით რა არის? ახლა ვიდეოშიც ვნახეთ. რა თქმა უნდა, კეინ უესტზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა კარდაშიანების ოჯახმა. და რაც ამ ოჯახში ფეხი შედგა, საერთოდ ამბობენ, რომ ჩვენო კაცების წყევლა ვართო, კარდაშიანები ამბობენ, დები, რომ ჩვენო ვინც გაგვეკარებაო, იმასო მერე ცხოვრება უბედურობისკენ მიდის მისი ცხოვრებაო რა, აი ყოფილების. და კარდაშიანების წყევლას ეძახიან ამას. ერთ-ერთი ქმარი არის კეინ უესტი. და აი სანამ ოჯახში ფეხ შედგამდა, იქამდე ცოტა ვერ იყო დალაგებული, ბოლო რაღაც რამოდენიმე თვის განმავლობაში, მაგრამ ბოლოს საერთოდ გააფრინა. კი, რა თქმა უნდა, მის მენტალურ და ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე მოქმედებდა კარდაშიანების ოჯახი. And I love you. ამბობს ქალი, ეუბნება ქალი, რომელიც სპეციალურად ურეკავდა პაპარაცებს, რომ ჩემი შვილი და ჩემი სიძე ახლა იქ დგანან და მიდი გადავუღეთ. ან ეხა მე და ჩემი სიძე გამოდივართ მაღაზიიდან და მოდით. რა? გეგონათ, რომ ესე კარდაშიანებს ყველგან დასდებენ პაპარაცები? არა, ეგრე არ არის. რეკავენ? ნახეთ, აი ჯასტინ ბიბერი არის პიროვნება, რომელსაც მართლა სპეციალურად დასდებენ. მაგრამ კარდაშიანები არ არიან ის პიროვნებები, ვისაც შეიძლება რომ სპეციალურად აიკიდო თუ რაღაც სკანდალი არტრიალებს ძალიან დიდი მათ ირგვლივ. ამიტომ ხო, ამას სპეციალურად აკეთებენ, უკვეთავენ პაპარაცებს და რა ვიცი, თქვენ შეგიძლიათ რომ შევუკვეთოთ, არის ესეთი სერვისი ამერიკაში, პაპარაცების დაკვეთა, შეგიძლიათ ასევე წითელ ხარჯზეც გაიაროთ, ფული გადაიხადოთ და ოსკარის დაჯილდოებას მიხვდეთ და წითელ ხარჯზე გაიაროთ. ოღონდ ეს რა თქმა უნდა საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. კეინ უესტს ბოლო პერიოდი უნდოდა რომ ალბათ უფრო ნორმალური ცხოვრებას დაბრუნებოდა და ეცხოვრა ჩვეულებრივად ოჯახის კაცივით. მაგრამ მისი ოჯახის წევრების გადამკიდე და მისი შვილების გადამკიდე ამ კაცს არ გამოუვიდა ეს. მისი შვილი აშკარად ეხა Northwest მისი შვილი, რომელიც საერთოდ არ გავს მის ასაკთან შეუფერებლად აცვია, ეხა გაჩვენებთ. ეს მისი ჩაცმულობა Northwest-ის განიხილება ყველგან, რომ თავის ასაკთან შეუფერებლად აცვია, არ გავს რო არის 12 თუ 13 წლის. და ეს კიდე რაღაც პარიკი და მთელი ამბები და აი ეს დედასთან ერთად. მე ვფიქრობ ძალიან ლამაზები არიან. ხო, მართალია, ანუ ეხა შეუფერებლად აცვია, მაგრამ რა? მაგით. მის მშობლებს, ანუ მამას ანაღლებს და არ უნდა რომ მისი შვილის სურათები გამოიყენონ რაღაც სხვა მხრივ. მე მაგაზეც ვისაუბრე, რომ შესაძლოა ადამიანის მით უმეტეს პატარა ბავშვის სურათები გამოიყენო სხვა კონტექსტით. და აქვე მე ვიცი რომ ეხა ძალიან გადამივლის რაღაც საზოგადოება, მაგრამ აუცილებლად უნდა თქვა და უნდა ვისაუბრო ამაზე. აი ახლა მე შევალა ამათ YouTube არხზე, ეს არის ლედი დიანა. და გაჩვენებთ რას უყურებენ პატარა ბავშვები, სკოლის მოსწავლეები, ანუ მეორე, მესამე, მეოთხე კლასელები, მეხუთე კლასელებიც უყურებენ ამ ლედი დიანას და ტვინი აქვთ გამორეცხილი და რა არის ეს
ლედი დიანა რო აი მიგახვედროთ. დააკვირდით 1.5 მილიონი ნახვა, წარმოიდგინეთ. ბოდიშით რეკლამისთვის პრემიუმი მაქვს, უბრალოდ ეხა ვარ შესული ინკოგნიტოთი. მე ნასტია ვარ, ჩერლიდერი, საუკეთესო მოცეკვავა. ამას უყურებენ. ამას აქეთ არის ეკრანი თუ საით არის. ნუ მოგეთ ამას უყურებენ ხალხმა. ბავშვები უყურებენ ამას. და გააკონტროლეთ რას უყურებენ თქვენი ბავშვები და როგორ იცმევენ. იმიტომ რომ შეიძლება თვითონ სულ აფიქრობდეს ცუდ რაღაცაზე, თუმცა სხვამ გამოიყენოს მისი აი ეს ჩაცმულობა და აი ეს სურათი სხვა რაღაცაში. ერთი ტესტი ჩაატარეს, შექმნეს 13 წლის გოგო ბავშვის Instagram page-ი, გონი რუსეთში, ზუსტად არ ვიცი. და 5-6 პედოფილი გამოეხმაურა 24 საათში. ბავშვის სურათები იყო ატვირთული, ჩვეულებრივი, აი ესე ჩაცმულიც არ იყო. ჩვეულებრივი ბავშვის სურათები და რა ვიცი, ანუ ბავშვების სექსუალიზება არ უნდა მოხდეს ჩემი აზრით და არ უნდა. ამას ბავშვები ვერ მიხვდებიან, აი ეს უფროსებმა უნდა გაიგონ რაღაცნაირად, რომ საჭიროა მათი დაცვა ყველანაირად ონლაინ და ისეც. თან მithumetes ეხა რომ ხელოვნური ინტელექტია შემოსული საერთოდ. რასაშენ ვიდეოებს აკეთებენ თქვენ ვერ წარმოიდგენთ. შემდეგი თემა, რაც მინდა რომ ყურადღება გამომახვილო, არის P Diddy. P Diddy დააკავეს 4 წლით. P Diddy-ს მიუცაჯეს 4 წელი. ვისაც არ გაქვთ ჩემი ვიდეოები ნანახი P Diddy-ის შესახებ, შეგიძლიათ ნახოთ, მაიმე რამდენი რაღაც ამიტვირთავს. შეგიძლიათ ნახოთ. მე მქონდა შოკი, რადგან დილის გამთენიისას მიესაჯა ეგ 4 წელი და გამეღვიძა Instagram-ში შევედი 4 წელი. მეთქი რა? აი რომ ამბობდი რომ ტრამპის ახლო მეგობარია, როგორც ეპშტერნი, ისე ისიც P Diddy-ც არ გჯეროდათ. ეხა დაიჯერეთ. 4 წელი მიესაჯა P Diddy-ს და მე არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ, კომენტარში დამიწერეთ. აი უსამართლო აქ იძახე, ყველგან ეგრეა. სამწუხარო რეალობა ეტყობა ტრამპით და რაღაცით გაძვრა გამოძვრა და სხვათა შორის ეს 4 წელი რომ მიუსაჯეს, ადგა და თავის კამს ურტყა. ჩემს თავზე არის P Diddy დახატეს მას შემდეგ, რაც მას მიესაჯა 4 წელი. ხვდებით? არც ერთი წელი არ უნდა რომ ანუ და თავისუფლება. იმ ყველაფრის გადამკიდე მაინც ფიქრობდა რომ დაუშელი გამოძრებოდა და ის 4 წელიც როგორ ეწყინა და როგორ ეტკინა, წარმოიდგინეთ. 7 და აი 4-დან 7 წლამდე შეეძლოთ და 4 წელი. ყველაზე მცირე არჩიეს. მე არ ვიცი, სიტყვები არ მყოფნის, კომენტარი თქვენთვის მომიდია და სიმართლე გითხრათ, ამდენი ცუდი ამბით უბრალოდ ძალიან წუხდები, ეს მე გულზე მძიმედ მაწევს ამ რაღაცებზე რომ საუბრობ და უბრალოდ აღარ შემიძლია ცუდი ინფორმაციის გადმოცემა. აღარ შემიძლია რაღაცა საშინელების მოყოლა და რაც ახალისოა იმ კონტენტზე შედარებით ოდნავ გადავედი, რაღაც საინტერესო ფაქტები, რაღაც საინფორმაციო, რომელსაც ვარეაქტებ და ვცდილობ რომ მიყოს შედარებით ოდნავ პოზიტიური, იმიტომ რომ მე თვითონ წარმოვიდგინე ამდენი დააღლილი მთელი დღის შემდეგ დავждე და ვიღაცის კიდე დანაშაულებებზე და ცუდ ფაქტებზე და დაკარგულ რაღაც სასტიკმპილობებზე ვისაუბრო, არ შემიძლია ფიზიკურად, არის ეგეთი ხალხი, ვისაც ეგ შეუძლია და იმათ არხებზე გადადით, თუ გაინტერესებთ გავცი რაღაცა, მე პირადად გირჩევთ ვასილ გაბუნიას YouTube არხს. ბატონ ვასილს აქვს იდეალური YouTube არხი. მე პირადად ვერ ვცილდები, თითქმის ყველა ვიდეო მაქვს ნანახი მისი და თუ გაინტერესებთ გავსი ფაქტები, გამოძიებები, სამეცნიერო რაღაცები, შეგიძლიათ გადახვიდეთ და უყურეთ, მოსმენთ.
მე ჩემთან სამეცნიეროს შეიძლება სამეცნიეროს შევხვდეთ, მაგრამ არა რაღაც საგამოძიებო კრიმინალი, იმიტომ რომ ცუდად ხვდები. ცუდი ენერგიით ვივსები, ამიტომ მინდა პოზიტივი. ეხაც ისეთ თემებზე ვსაუბრობ, რაც დიდად არ როგორ გითხრა, პოზიტიური დიდად არ არის. ეხა მარტო ეს ფაქტი არ არის ჩემთვის პოზიტიური, იმიტომ რომ ამდენი ქალი, ამდენი დაშავებული მისგან, ამ პიროვნებისგან დაშავებული ქალი. ეხა ორმაგ საფრთხეშია, რადგან ეს ადამიანი 4 წელში გამოვა და რას წარმოიდგენთ, რას უზამს იმ ქალებს ისე რომ ჩვენ ვერც ვერასოს გავიგებთ, რადგან მისი ცოლიც და მის ირგვლივ ყველა ადამიანი მოიშორა პნევმონიით. ანუ ფილტვების ანთება დამართა ყველას. რატოა ესეთი დამთხევა? არ შეიძლება დავაბრალოთ COVID-ს, რადგან სათითაოდ ყველა გარდაიცვალა ფილტვების ანთებით, რასაც იწვევს, როგორც გავიგეთ, baby oil-ის, ანუ ეს Johnson's Baby-ს. არ ვიცი Johnson's Baby-ს ზეთით აქვს ის გაკეთებული თუ არა, ეს ჩადენილი ეს პნევმონიები, მაგრამ რაღაც კავშირი არის მაგ წამალთან. ამდენი ადამიანი გაანადგურა, მოსპო, ზოგი საერთოდ მოკლა ამ პიროვნებამ. და ეხა ბღავის, რომ მიესაჯა 4 წელი. რადგან თავი უდანაშაულო გონია დღემდე. ამიტომ აი ესეთი ინფორმაციები მე ცუდად მხდის, რომელსაც ვერ გამოვასწორებ და ვერ შევცვით ვერანაირად. თუ რაღაც კარგი სიახლე იქნება, აუცილებლად მოგაწვდით ინფორმაციას, აი როგორც მოგაწვდით ინფორმაცია სელნა გომესის ქორწილზე. დიდი სელნა გომესის ქორწილზეც ბევრს ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ იყო დახურული ქორწილი და დახურული ივენთი. არაფერი ჯერჯერობით არ გამოქვეყნებულა და კიდევ ერთი გოგონა მთხოვდა ჯენა ორტეგაზე ჩაწერა ვიდეო. ჯენა ორტეგა მე თვითონ არ ვიცი ვინ არის. თუ არ ვიცი, მართლა არ ვიცი. აი რო ვიცოდე მე პირადად ვინ არის ან რაღაცა სათვე შემხედრო და მომყოლდა მისი საინფორმაციო რაღაცა. კიდე კი, მე არ ვიცი, მსმენია რომ არის მსახიობი, სხვა არაფერი არ ვიცი და ეხა ავდგე, ჯენა ორტეგაზე ჩავწერო ისა ინფორმაცია მოვიძიო, წავიკითხო, გავეცნო, უყურო თავიდან, ადამიანს საერთოდ არ ვიცნობ. ამაზე გავაკეთო ვიდეო, რომელსაც რამდენი ადამიანი ნახავს, ამ ჯენა ორტეგა რამდენმა იცის. ისე რომ მოусმინოს მის ინფორმაციას ან მის ვიდეოს. არ ვიცი რამდენმა იცის. აი სელენა მაგალითად ზედმეტად ცნობილია რომ არ იცოდე. და თან ჩემს YouTube არხს თუ გადახედავ, აი მსახიობები რომლებიც განხილული მყავს არის ჯიმ კერი, ჯონი დეპი. შემდეგში ჯონ ვიკიც გონი, აღარ მახსოვს ზუსტად. ხო და არ ვიცი, ნახოთ. ყოველ შემთხვევაში შეჯობებით ჯენა ორტეგას არ ვიცნობ. შეიძლება წლები გავიდეს და მასე ვიდეო ჩავწერო. დღევანდელი ჩემი ვიდეო ეს იყო. მე დროებით გემშვიდობებით. გემშვიდობებით სადღაც 1 კვირით ან 2 კვირით არ ვიცი ზუსტად. და მინდა კარგ რაღაცაზე დავასრულოთ ეს ჩვენი ვიდეო.
Telegram-ზე გამომიწერეთ.